მოგესალმებით ყველას. დღეს ვარ უბედნიერესი, რადგან როგორც იქნა ერთი თვის შემდეგ, მომიცა საშუალება რომ დავჭდე და ჩავწერო ახალი ვიდეო. ძალიან მომენატრეთ და ძალიან მიხარია, რომ როგორც იქნა გესაუბრებით. დღეიდან ბრუნდები YouTube-ზე და ძალიან აქტიურად გამაგრძელებ ახალი ვიდეოების დადებას. ყოველ სამშაბათს და პარასკევს, ანუ პირაში ორჯერ, დავდებ ჩემს არხზე ახალ ვიდეოს, ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭერეთ ზარისხილად, რომ არ გამოგვცეთ ახალი ვიდეოები. დღეს მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ ვუბლიკანს, მინდა გადატაროთ ჩემი დილისა და საღამოს რუტინები და გაჩვენოთ ყველა ის პროდუქტი, რომელსაც მე ვიყენებ. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ მაქვს კომბინირებული კანი, ანუ შუბლი და ტეზონა მაქვს ცხენიანი. ასევე მაწუხებს უდნავი სიცილე ცხვირის მიდამოში და წარბებს შორის. და რამდენიმე პიგმენტური ლაქა მაქვს, რომელიც დამიტოვა გამონაბარმა. ჩემი ძირითადი მიზანი კანის მოვლის რუტინაში არის ის, რომ ჩემს კანს შევძინო მაქსიმალურად ჯანსაღი და ბზინვარე იერსახე, რომ შემდგომ აი ამ ყველაფრის მიღება დეკორატიული კოსმეტიკით არ დამჭირდეს და მაქსიმალურად ბუნებრივად წარმოაჩინო ჩემი კანის ზედაპირი. პირველი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, არის სახის კანის გასუფთავება და მე ამისთვის ვიყენებ კანის ორმაგი წმენდის სისტემას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სახეს ვიბანე ორჯერ, პირველად ზეთოვანი დასაბანი საშუალებით, ანუ ისეთი საშუალებით, რომლის ბაზასაც ზეთი შეადგენს, ხოლო შემდგომ კი ჩვეულებრივი დასაბანი გელით, რომლის ბაზას უკვე წყალი შეადგენს. ჩემი ყოველდღიური ზეთოვანი დასაბანი ბალმი არის Avon's Clean Break, ეს არის Distillery's ხაზის პროდუქტი და მინდა გითხრათ, რომ Avon's სხვა ხაზის კანის მოვლის საშუალებებს მე არ ვიყენებ. Distillery არის ერთადერთი ის ხაზი Avon's ბრენდში, რომელიც მე ძალიან მომწონს. პირველ რიგში იმიტომ, რომ აქვს ძალიან სუფთა შემადგენლობა. ამ პროდუქტში შედის 70% გარგვის ზეთი, ასევე შედის კიტრის ექსტრაქტი. ძალიან ნაზია კანზე და კარგად შლის მაკიაჟის მოლეკულებს, კარგად აშორებს სახეს დღის განმავლობაში დაგროვებულ ჭუჭყს. ამის შემდეგ უკვე გადავდივარ ჩვეულებრივ დასაბან გელზე. მე ვიყენებ Fresh's სოიოს დასაბან საშუალებას და ვფიქრობ, რომ აი ამ ორი პროდუქტის კომბინაცია არის არაჩვეულებრივი პირველ რიგში, იმიტომ რომ ორივე მათგანი შეიცავს კიტრის ექსტრაქტს და თითქმის იდენტური სურნელი აქვს, იდენტური ხასიათი აქვს ორივეს. მიზეზი იმისა, თუ რატომ შევარჩიე კონკრეტულად ეს დასაბანი საშუალება, არის ის, რომ ძალიან ახლოს დგას ადამიანის კანის ბუნებრივ მჟავიანობასთან, ანუ არ არის მის pH-ს. და არის ძალიან ნაზი კანზე, არ აშრობს მას, ძალიან ნაზად ასუფთავებს, არ აღიზიანებს. კვირაში რამდენჯერმე დაბანის დროს ასევე ვიყენებ More Beauty's HQ's სილიკონის აპარატს, რომელსაც წყალში კარგად ვასვალებ, შემდგომ დამოქვს მასზე დასაბანი საშუალება და კანს ვიმასაჟებ დაახლოებით 30 წამის მანძილზე. მე ვიყენებ ამ პროდუქტის მხოლოდ ნაზ ზედაპირს და ძირითადად დილის რუტინებში მოყვარს ხოლმე ამ აპარატის ჩართვა, რომელსაც მინდა, რომ კანს მოხსნა აი ის დილის შეშუპება და ასევე, რა თქმა უნდა, კარგად გავისუფთავო კანი. რა თქმა უნდა, არის ხოლმე ისეთი დღეებიც, როდესაც ვერ ვახერხებ, რომ ჩავიტარო ეს ორმაგი წმენდის სისტემა, როდესაც მოგზაურობ, ან როდესაც ვარ ძალიან დასტრესილი და ამის დრო ფიზიკურად არ მაქვს და არც ენერგია. ასეთი პერიოდი იყო ჩემთვის წინა ერთი თვე და ჩემთვის ძალიან ხელსაყრელი აღმოჩნდა მინისშას მაკიაჟის მასაჟირებელი ხელსახოცები. პირადად მე ასეთი პროდუქტების დიდი მოყვარული არ ვარ, ჩემთვის ასეთი ხელსახოცები ზედმეტად აგრესიულია და კანს მიღიზიანებს, თუმცა ამ შემთხვევაში ეს არის გამონაკლისი. მისშას ეს ხელსახოცები შეიცავს ჰიალურონის მჟავას და შესაბამისად კანს ატენიანებს, ასევე მატერიას თვითონ ხელსახოცის არის საკმაოდ დახვეწილი და კანზე არის ძალიან ნაზი და ძალიან გამომადგა ეს პროდუქტი. ასევე კვირაში რამდენჯერმე მიყვარს დასაბანის სკრავების ან ამხეცლავი ნიღბების გამოყენება სახეზე. ზოგადად ვიცით, რომ არსებობს ფიზიკური და ქიმიური ამქერცლავი საშუალებები. მე ზაფხულობით ფიზიკურ ამქერცლავ საშუალებებს ვანიჭებ უპირატესობას და აქ მაქვს Lush Cosmetics-ის რამდენიმე ამქერცლავი ნიღაბი და ასევე ეს არის დასაბანი სკრაბი. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ მაქსიმალურად მოусმინო ჩემს კანს და იქიდან გამომდინარე შევარჩიო ჩემთვის სასურველი ნიღაბი, თუ რა სჭირდება იმ მომენტში ჩემს კანს. და ძირითადად პრინციპში ეს არის ხოლმე Cup of Coffee ნიღაბი, რომელიც შეიცავს ყავის მარცვლებს, ისინი აშორებენ კანს მკვდარ უჯრედებს და ასევე შეიცავს თავს, რომელიც ძალიან კარგად არბილებს კანის ზედაპირს. როგორც უკვე გითხარით, მე ვიყენებ ძალიან ნაზ დასაბან საშუალებებს, რომლებიც არ აღარავენ ჩემი კანის მჟავიანობას. აქედან გამომდინარე ტონერის გამოყენება არ მჭირდება და პირდაპირ დაბანის შემდეგ გადავდივარ ესენციაზე.
ეს პროდუქტი არის Mischa's Time Revolution ხაზის ესენცია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩავხდა ჩვენს რუტინაში. ესენციები ზოგადად შეიცავენ აქტიურ ინგრედიენტებს, რომლებიც ძალიან მარტივად აღწევენ კანის ღრმა ფენებამდე და შიგნიდან კარგად კვებავენ კანს, რაც ბოლოს გვაძლევს გლუვ, ხავერდოვან, გამონათებულ ზედაპირს. Mischa's ეს ესენცია ძენს კანს ტენიანობას, ელასტიურობას, ასევე ხდის მას უფრო ბზინვარეს და მე ვფიქრობ რომ ეს პროდუქტი დარჩება ჩემთან ძალიან დიდი ხნით. შემდეგი ნაბიჯი არის შატი და მე ძალიან მიყვარს C ვიტამინის ჩართვა ჩემს რუტინებში. გელაობით ვიყენებ ხოლმე ქორას C ვიტამინის შატს და სხვა შორის ბევრი ადამიანი ფიქრობს რომ დილაობით C ვიტამინის გამოყენება რეკომენდირებული არ არის. თუმცა თუ კი C ვიტამინს შეუხამებთ კარგ მზისგან დამცავს, არანაირი პრობლემა არ არის პირიქით დაცვა. უფრო ძლიერდება ასეთ შემთხვევაში. C ვიტამინს აქვს დამცავი ფუნქციები, თუ კი რა თქმა უნდა აუცილებლად შევხამოთ მას SPF-ს. საღამოს რუტინაში კი ვიყენებ კოდალის შატს Vino Perfect ხაზიდან, რომელიც აშორებს კანს პიგმენტურ მარკებს. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ეს პროდუქტი არის ძალიან ძლიერი აქტიური ინგრედიენტების შემცველი და ზოგიერთი კანისთვის შეიძლება იყოს გამახასიათებელი. ჩემთვის პირადად დღეში ერთხელ ამ პროდუქტის გამოყენება საკმარისია, წინააღმდეგ შემთხვევაში კანი მიღიზიანდება. რაც შეეხება მოქმედებას, ნამდვილად ვხედავ ამ პროდუქტის შედეგს. რა თქმა უნდა, პიგმენტური ლაქების ალაგება არის ძალიან დროში გაწელილი პროცესი. ესე ერთ თვეში და ორ თვეში არ ხდება, თუ კი რომელიმე ბრენდი გპირდებათ, რომ ერთ თვეში აგილაგებთ პიგმენტურ ლაქას, ეს არის ტყუილი. ასევე ძალიან მომწონს თუ როგორ შეხედულებას აძლევს ეს პროდუქტი ჩემს კანს მთლიანობაში, ძინავს ძალიან ლამაზ ბზინვარებას და ძალიან კარგად ატენიანებს კანს. თვალის მოვლისთვის ვიყენებ ქორას, აი ამ თვალის ზეთს, ნონის ექსტრაქტით, რომელიც ძალიან კარგად ატენიანებს კანს, არის ძალიან თხელი კონსისტენციის, ამიტომ დღის განმავლობაშიც კი ძალიან თავისუფლად ვიყენებ ამ პროდუქტს. თუ კი იმ დღეს ზეთის ხასიათზე არ ვარ, აი ეს არის ჩემი ალტერნატივა, ეს არის ისევ Mischa's Time Revolution ხაზის პროდუქტი. ძალიან სუყე კონსისტენციის კრემია, ამიტომ ძალიან მცირე რაოდენობითაც კი საკმარისია ჩემი კანისთვის. საფხულობით უპირატესობას ვანიჭებ, რაც შეიძლება თხელი კონსისტენციის მქონე დამატენიანებელ კრემებს. ეს არის Glossier-ის დამატენიანებელი პრაიმერის ფუნქციით, რომელიც ძალიან კარგად ატენიანებს კანს, თან სცემს მას ოდნავ ბზინვარებას და ასევე მარტივად შეიძლება კანში და მაკიაჟის შემდეგ ჩდება ჩვეულებრივად. საღამოს რუტინებში კი მიყვარს უფრო სქელი კონსისტენციის მქონე დამატენიანებლების ჩართვა. მაგალითად, აი ეს კოდალის Vino Source-ის დამატენიანებელი ჩემთვის არის ჩვეულებრივი, ძალიან მომწონს ტექსტურა, კარაქივით ეტანება კანს, მაგრამ არ ბზინავს და ძალიან კარგად ატენიანებს სახეს. დილის რუტინას, რა თქმა უნდა, ვხურა SPF-ით. ეს არის ლაროშეს SPF 50, რომელიც ცოტა ხნის წინ შევიზინე. პირველ რიგში იმ მიზეზით, რომ ატოვებს სახეზე აი იმ თეთრ კვალს, რომელიც ყველას ასე ძალიან არ გვიყვარს. ასევე არის ძალიან მსუბუქი, არ იქერცლება და კანში იწოვება ძალიან მარტივად. კვირაში ერთხელ, ეს ძირითადად არის ხოლმე კვირა დღე, როდესაც დრო მაქვს საკუთარი თავისთვის, ვიტარებ ხოლმე შედარებით ვრცელ რუტინას და ჩემს საღამოს რუტინას ვამატებ კიდევ ერთ ნაბიჯს. ეს არის გუაშას მასაჟი. გუაშასთან ერთად ვიყენებ კოდალის აღმდგენ ზეთს. და მაქვს რამდენიმე წვეთი იმისთვის, რომ მთელი სახე კარგად დავფარო ზეთით, რომ შემდეგ გუაშამ კარგად შეძლოს სახეზე სრიალი. გუაშას სისტემატიური გამოყენება ამცირებს ნაოჭებს და ახალგაზრდავებს კანს, თუმცა რა თქმა უნდა, ისევ ეს პროცესიც ძალიან დროშია გაწევილი და რა თქმა უნდა, კვირაში ერთხელ გამოყენება ალბათ ძალიან ცოტა იმისთვის, რომ ეს შედეგი დავინახოთ. თუმცა მე პირადად ამ ნაბიჯს ძირითადად რელაქსის მიზნით ვაკეთებ და ეს ნაბიჯი ჩემთვის საკუთარი თავისადმი სიყვარულის გამოხატვის საშუალება, ასე რომ ვთქვათ. ზაფხულობით დღის მანძილზე ძალიან უყვარს კოდალის თერმული წყლის გამოყენება. ეს ყურძნის წყალი ძალიან კარგად აცოცხლებს კანს და მოხავს ის ტონუსში. აი ასევე ჩემს კანს ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ჩემი კანის მოვლის რუტინებიც იცვლება სეზონებთან ერთად, ასევე ხშირად ახალ პროდუქტებს ტესტავ და ვამატებ ჩემს რუტინაში, თუმცა ამ ეტაპზე ეს რუტინები ჩემთვის მუშაობს იდეალურად. რა თქმა უნდა, ვიცი რომ ბევრისთვის ეს არის ზედმეტად ბევრი ნაბიჯი და ბევრი პროდუქტი და მე ძალიან მივესალმები მინიმალისტურ კანის მოვლის რუტინებსაც, თუმცა ჩემთვის კანის მოვლა არის ის
რიტუალი, ასე რომ ვთქვათ, სადაც საკუთარ თავთან ფრჩები მარტო გამოხატავთ საკუთარი თავისადმი სიყვარულს და ძალიან სიამოვნებს ეს პროცესი და არ მეზარება ხოლმე არასდროს, არც დილას, არც საღამოს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ ის და გამოიწერეთ ჩემი არხი. მე პარასკევს დაგიბრუნდებით ახალი ვიდეოთი. მომავალ შეხვედრამდე.